эх, агиерев. Ткицат гадавцкуйт эшевцкуйт, огамудзеевис шецтомаши шепана да васахелев импирепс, ромлевит шедионнен мемарджуэнета пашитур организацияши. Эцоодден мавнеблур сакмиенобас. Амзадебнен диверсиас, имзодбнен сахартуру сабчота кавширис, шемадгулловидан камукопистис. Эсэни ариан, камсахурдия Константинем, церали, кэтрат камухадули националисты фашисты, Чавахишвили Михейли, церали, Чичиназе Константинем, церали, Абашели Александрен, церали Мешевики, Тициани Табидзен, церали, Мицишвили Николу, церали. Тас схара солцит солидан вигави в хотели, ахла тридцать две в цунда вирум сатуне васяни мов шромели халхиствис. Цквет кавшир сар султан да мамолчи вид скороб патиосани шромит. Квиан гавер квие религис мауне було баше да амас мовцоде хопилам хана худелепс. Зарцера сурац. А тас храс оздаек сицели. Чуэни соплизм худулэби стансацмэлс хэвэн чуэни мезовэли калэби. Мухуцим худулис Баграт Цинцадзэ Церилидан епископо Степанэс. Ткуэну меупэбав. Тавсисэ вгрзноб рогорц схуарим глэбши. Мерогорц дасустэвулз даоад мобс. Аршэмили авитану ам гатавхэдэбули пичбуджэбиз брбос ситавхэдэ ромлэбиз хшират мгмобэд. Мы чем еще ураз попагаем с кинс арамент мазухебс, из убедури халхи, рам дастцаасе. Сакартвелос коммунистури партии Центрагули комитетис мдиванс, Кандид Чаргуянс. Гулмот гинет ктхот, нуравис даачагуринепт Сакартвелос эклесиас. Винайдан миси даачагура шейлеба цинаморбеди гахтес Сакартвелос шевицроебиса, калистраде. Срулят Сакартвелос католикос патриархи. Мате, тави озда отхи. Исе моисмет омимзе да омепис амбепс. Ицодет, ну шецрцун дебит, эсунда мохтес. Маграм джерки де варари сахса срули. Машин цтун дебиан берни, эртманец гадасемен да шейдзулебен эртманец. Сакартвелос сабчотам церлоба таумдоблат да гаманадгублеблат шебрзола классобрыви трис уканасклен намсхорэвс литературу фронтзе да кидов бетиер цулонэви даразвалс мтэл тавис цалэвс Ленин Сталинис диади партииса да социалистури ахшеноблобис скарше. Хэцар мавлэви касрэсилни ариян. Самшоблос моалатэви шаубнэн бизнэвс Вермиях цевен. Сакартвелос сабчотам церлоба таумдоблат да гаманадгублеблат шебрзола классобрыви трис уканасклен намсхорэвс литературу фронтзе да кидов бетиер цулонэви даразвалс мтэл тавис шемокмедэви цалэвс Ленин Сталинис диади партииса да социалистури ахшеноблобис скарше. Хэцар мавлэви касрэсилни ариян. Самшоблос бовалат эви, шаубнел бизнес вермиях цевен, ушебо да глэхэбо, гашалет сарчевно кампания. Самуакенет саукетесо кандидатуреби, партииса да тавробиствис, квелазе упро зирпасия, масэбис ндоба.
Маса შეიძლება განვიხილოთ როგორც ფსიქოლოგიური რანგის მოვლენა, განმარტავს ხოსე ორტეგა გასეტი. Маса არამარტო ადამიანთა სიმრავლეს აღნიშნავს, არამედ ერთი კონკრეტული ადამიანის ბუნებასაც. Საზრუნო სივრცეში შემოვიდა ტერმინი ადამიანი მასა. Ის თავს აღიქვამს ისეთად, როგორც ყველა. Мас мудам сурс умравлесобис миллионების გვერდით იყოს. Умравлесобис სიტყვები გაიმეოროს. Умравлесობასთან უფრო დაცულად და გაძლიერებულად იგრძნოს თავი. Დაკითხვაზე ნათქვამი სიტყვები რომელობით უკვე საბედის წერო საქმე ის თქმელის თუ დამწერლის არ იძლევა. Сулерат და ფიზიკურად განადგურებული პიროვნება თავის დასხვის მაკომპრომიტირებელ დოკუმენტებს აწერს ხელს. Павлова შინა რატომ მოიწვა? ამიტომ რომ შეუქმნეს, შეუთხზეს თითქოს ჯურნალი მან გაყიდა ეს თავის მეგობარი კაცი და ამიტომ იყო რომ გამოვიდა ბერიადან ჩავიდა დაწერა წერილი, ჩააგდო ფოსტაში თავის ქალიშვილს გამოეთხოვა, ავიდა მწერალთა კავშირში და სანადირო ტოფი ჩაიდო. Ещё и гаихлича, так сказать, с гениальной тави. Ратом, потому что эс методи супис методи, ერთმანეთზე დაპირისპირების, ერთმანეთის დისკრედიტაციის და ასე შემდეგ. Инженер Владимир Чикиас მეუღლის თინა ჩიქიას მოგონებიდან. Им დღეს ჩემმა მეუღლემ მეგობრები მოიყვანა: Сандро Ахметელი, Тициан Табидзе, Пауло Яшвили. Მოგვიანებით შემოგვიერთნენ კონსტანტინე გამსახურდია, ზოზო ნანეიშვილი, გოგი ელიავა მეუღლებთან ერთად. Კარგი ამინდი იყო. ვიდრე მე სუფრას შლიდი სტუმრები აივანზე გავიდნენ. ჩვენი სახლის მოპირდაპირე მხარეს ბერია ცხოვრობდა. ჩვენი აივნები ერთმანეთს უყურებდა. Бериям შეამჩნია თავყრილობა და თავისი მეზობელი შისახკომის თანამშრომელი რაფავა გამოგიგზავნა. ალბათ მოწმეთ ჭირდებოდა. Მერე თავად ბერია გამოვიდა აივანზე და ჩემი მეუღლე შინ მიიპატიჟა. მან კი თავად მობძანდითო უპასუხა: სტუმრები მყავსო. ბერიამ თითი სანდრო ახმეტელისკენ გაიშვირა. სადაც ის არის, მე იქ არ მივალო, განაცხადა. Усямовно ситуация შეიქმნა, რადგან ჩვენი ოჯახი სტუმარი შეურაცხო. ყველა ბერიას ლანძღავდა და აგინებდა. ხოთ ბატონმა კონსტანტინემ გამოიშინა წინდახედულება, არ გმართებდ გინება, მაინც მთავრობის თავმჯდომარეა. კითხვა: დაგვისახელეთ ვლადიმერ ჯიქიას უახლოესი პირები თბილისში. პასუხი: იმ პირთა შორის, რომლებიც დაახლოებულნი იყვნენ ვლადიმერ ჯიქიასთან, შემიძლია დავასახელო პაოლო იაშვილი, ზოზო ნანეიშვილი, გოგი ელიავა, გამსახურდია კონსტანტინე, ტიციან ტაბიძე. კითხვა: აწარმოებდა თუ არა ვლადიმერ ჯიქია თქვენთან და თქვენს მიერ დასახელებულ პირებთან ანტისაბჭოთა აგიტაციას? Пасухи. Владимир Джикиас хасиатис ძირითადი штрихи. Мевтли რომ იყო გადამეტებული პატრიოტიზმი. Патриотизмის გამორნინების მის მსჯელობაში ხშირად თანახმდა პრეტენზიები და უკმაყოფილება საბჭოთა ხელისუფლების ღონისძიებათა მიმართ. ყოველივე ამას ლაპარაკობდა თამამად და დაუფარავად. იგი არ ფარავდა აგრეთვე თავის შეხედულებას ქართული ეროვნული არმიის შექმნის აუცილებლობაზე. კითხვა: ქონდა თუ არა თქვენ და ვლადიმერ ჯიქიას გამოხატული ნაციონალური ტენდენციები? პასუხი: დიახ, ამ საკითხში მე და ვლადიმერ ჯიქია რასაკვირველია ვაჭარბებდით. ის განსაკუთრებული ძალისხმევა, რასაც ჩვენ ვიჩენდით ნაციონალური ფორმისადმი, განსაკუთრებით მშენებლობის, არქიტექტურის და ქართული ენის საკითხებში ნამდვილად ატარებდა არაჯანსაღ ხასიათს. ყველა ჩვენება რუსულ ენაზეა შედგენილი. განსხვავებას ვერ მოუძებნით სპორტსმენის თუ მწერლის სტილს. ამ უპირონო სტილისტური ფორმის და ტერმინოლოგიის ქართულ ენაზე გადატანა ხშირად არაადეკვატურ შედეგს იძლევა. მაგალითად სიტყვები ვირბოვკა, ზაპირაძელსტვა ვერ თავსდება ქართული ენის ქსოვილში.
ვინცი კარა ყოფილაო ლევანი ბზანებდა ლევან გოთუა ბზანებდა ნუ რავის ნუ განშისო საშინელი იყო კომუნისტების ციხე ციხის ყოფილი ექთნის თამარ ვესტავეს ჩვენებიდან 1925 წლიდან მუშაობდი შინაგან საქმეთა სამინისტროში ექთნად. 1927 წლიდან მეორე სპეც განყოფილებაში გადავედი. მე მიხდებოდა დასწრება ბრანდებულთა დახვრეტებზე, რომლებიც ძირითადად ხდებოდა ავტომანქანების ფარების შუგზე. დასახვრეტად ერთდროულად გამოყავდათ 300-400 კაცი. დახვრეტებზე ყოველ დღე მივდიოდი. ჩემთან ერთად იმყოფებოდნენ გამომძიებლები სავეცკი, კრიმიანი, ხაზანი, პონომარიოვი. ისინი დახვრეტის წინათაც ცემდნენ სიკვდილმისჯილებს. დაკითხვების შემდეგ, როგორც წესი, პატიმრები სასტიკად ნაცემნი ბრუნდებოდნენ უკან, უმეტესად გულწასულები. შემოაგდებდნენ ამოგდებული თითებით, სხეულზე ღრმა ჭრილობებით, სისხლის ჩაქცევებით, ფეხის გულები ცემისგან ატყავებული ჰქონდათ და დასისხლიანებული. ეს ყველაფერი კეთდებოდა იმიტომ, რომ მიეღოთ აღიარებები. ციხეში ცხელი და ცივი კამერები იყო მოთავსებული. ცივი კამერა ზამთარში ფუნქციონირებდა. იატაკზე ყრიდნენ თოლს და პატიმარი შეყავდათ სრულიად შიშველი. ცხელი კამერა იყო ზაფხულობი. ჰერმეტულად იყო დახურული. შიგ ცხელი მილები გადიოდა და ორთქლის ოხშივარი. პატიმრები იქ იმყოფებოდნენ იქამდე, სანამ არ აღიარებდნენ. არიყო 27 წელი, მაგრამ უკვე რაღაცა შეთავსებადი გაქრნენ და ასე ასატანები გაქრნენ ესნი. განუშტენ მათ შორის ცოტა ასე თუ ისე პროგრესული ადამიანებიც, რომელიც ნამდვილ კულტურას, ხელოვნებას უჭერდნენ ხარს და ასე შემდეგ. ამიტომ ანუ რაღაცა შეგუების და მაგვარი რა თქმა უნდა უფრო მოხდა შემდეგ ბოლო პერიოდში. ინტელიგენცია სჭირდებოდა საბჭოთა ხელისუფლებას, კომუნისტურ პარტიას. დაიახლოვა უფრო პოეტები, მსახიობები, მომღერლები, მოცეკვავეები, ხელოვნებისა და პოეზიის ხალხი, რომლებიც უმღეროდნენ საბჭოთა ხელისუფლებას, კომუნისტურ პარტიას, კომუნისტურ ბელადებს. აძლევდა დიდ ჯამაგირს, ჯილდოებს, სხვადასხვა ჯილდოებს. მათ უქმნიდა ყოველგვარ პირობას, რომ მართლაც ამაღლებული ზედაფენა ყოფილიყო. ბოლო პერიოდში იმათ უფრო ეშინოდათ, ჩვენი ვიზა ჩვენეშინოდა მათი, აი დამერწონეთ ახლა მე ამის ყველაფრის მოწმევა. ისინი მეყვათ ხალი მოვედენ ჩვენ უფრო ვიდრე ჩვენ მათი, იმიტომ რომ ესმედათ, რომ ჩვენ უნდა მათ ხარი დაუჭიროთ. ხელისუფლება, რომელიც მიმართება იმ წყობაზე აგებული, ეგრევე წოდებულ საბაზრო ეკონომიკის წყობაზე, მას ხალბე მეხოტმები აღარ ეჭირდება. ცნებები ბოლშევიზმი, მარადიული ფაშიზმი, დემოკრატია, კაპიტალიზმი, გლობალიზაცია დღეს ისტორიული კოლაჟის სახით გვევლინება. ძალადობა სამართლიანობის ნიღბით, ყველაზე გავრცელებული ტიპის ძალადობა. Non sarebbe stato sufficiente se il regime fascista non avesse agito.
за хлеб и воду, и за свободу. Спасибо нашему советскому народу. За ночи в тюрьмах, допросы в муре, и городской прокуратуре. Умберто Эко Башо-Башина. Дигонебс, роца мимо, карабинеребец, капитани, гафитребули, аварчинебзе дахтновили, камовида, калакис моэтанзе. Халфи африалебули дрошебида, националури симгеребец шехута. Мимом халкс дахлили, чахлечили хмит мимарта. Мокалакено, мегобребо, мравалим ткивнеулим схверблиц шемдек, исев ай акварт. Карабинерების ბრძოლაში ნაცადი კაპიტანი სულაც არ გახდათ კარგი ორატორი, მაგრამ მუსოლინის მაღალფარდოვანი საპარადო გამოსვლების შემდეგ იტალიელები რიტორიკიდან თავისუფალ ჩახლეჩილ სიმართლეს უფრო ენდობოდნენ. За хлеб и воду, и за природу, спасибо нашему советскому народу. За ночи в тюрьмах, допросы в муре. Спасибо нашей городской прокуратуре. Как хорошо устроен... Амсурадзе Ахбечил Адамьянеп Сагутаричку Виствис Даоркмевет Хфтис Мгмобта Кавшири. Икнеп Амгуари Кавширебидан Дайцхой Суэлаферида, икнеп Амгуари Кавширебидан Унда Мовелодет Пашизмисту Большевизмис Ахал Сахеобас. Райкнеба Хвал. Чем я слот халмокле схоро без манзил за это мы считал сундим холод. Лапаракс азриала. Камотли он нас салом деда мог не дерте. Рад салом да сакова не ос халхи, буне бит манз он си пар бавшу вита. Ковер на бите чирдева хели шешвеле, ба ковер тула чирдева квека наш линдинаре процессе без ахсна гармарте, ба гамхне, ба дайне деба. Могле тказе даке неба. Идеология сундат схоловис сестан, а ну схотели, тундат схолот шина ганда пирис пиреба, та и стала схадя дзид залис мавас моитху с адамьянис. Винцар муна и косис, да гаркуэ ул. Сакма от серьезу замокмедеба сахтен смис сулир схобазе, психиказе, сайтут пирев небазе. Идеология сундат схоловис сес адамьяни ан игэпс, ан ар игэпс. Танас эртхэлба саму даму дара эпизодулат, гнебавт гаркуэ ул моментши, а сейчас гарем обидан кому динаре. Тумца сам сухарот сапирис пиро магалитерис гавлат арсегос. А кедан кому динаре? Кое мукет за тун дамшнебде турако алдату ва чем за сапчует? Чем твист? Ар мовут генели, а мишем чнева. Рамденатац квалия. Велла пери рад сэрто дарчат чемган. Расат самжемат ар мовут ген. Чем итави схванаели? Ан укетеси, ан уареси, ар махсус. Мой поочешмар эти тави суплебанишнав шехвиде сулиар самхароши, церц Николай Берцяев. Тави суплеба сулис тави суплеба, сулиар самхароши, шесаслелат адамьяма тави суплебис гмироба унда чайдинос. Рацихо игиве икнеба амбос эглезиасте, тарацарис исукве ихо. Да ჩვენს იტალიელი კარბინიერების კაპიტანივით ყოველგვარი რიტორიკის გარეშე ვიმეორებთ. Მოქალაქენო, მეგობრებო, მრავალი მტკივნეული მსხვერპლის შემდეგ, აი ისევ აქ ვართ.